Shabas Sagamos Etherში. Kartveli Supermani მისდევს თვითფრინავს. Kaku kaku. Მინდა მივმართო ჩემ შეყვარებულს. Ვაი, შენ უჭკუო თავს რა უთხარი, თორე მე რა შესაყვარებელი ვიყავი. GPI-ში ვარდზე მეტი ეკლები აქვს. Გულის მოგების ყველაზე ხიარული მეთოდი. Თბილისელი ლეიტენანტი იმერეთში გადაიყვანეს, ახლა უკვე იგი უმფროსი ლეიტენანზია. Როგორ შეიძლება, შვინო, როგორ შეიძლება, ჰა? Შემიეწია мама ჩემ დოდაში, შემიეწია მამა ჩემ დოდაში. Რა ჩაღად გადავიდა? Shabas Sagamos Etherში. Მოდი ნახოთ მინიატურა პანაშვიდს. Რაც იმედა მოიგე.